რა ხდება ზოგადად ქართულ შოუ ბიზნესში და არა მარტო ქართულ შოუ ბიზნესში, უცხოურ შოუ ბიზნესში. რა თქმა უნდა, კახა მაკა, კიდევ ერთხელ მივესალმები GDS სტილის მაყურებელს. მე რა თქმა უნდა, მზადვარ გაგაცნოთ კულტურის სიახლეები. დავიწყებ იმით, რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაწესებულების დაარსების დღესთან დაკავშირებით პრეზენტაცია ჩვენ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი გაიმართა. პრეზენტაციაზე ცენტრი სამეცნიერო, კულტურული და საზოგადოებრივი საქმიანობის საერთაშორისო თანამშრომლობის ამსახველი საილუსტრაციო მასალა ბოლო წლების განმავლობაში შემოწირული ხელნაწერები და ცენტრის გამოცემები იყო წარმოდგენილი სპეციალურად ბავშვებისათვის გაიმართა წიგნის რესტავრაციის ვორკშოპი. ნაჩვენები იყო ცენტრის შესახებ მომზადებული დოკუმენტური ფილმები და სიუჟეტები. საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული სამეცნიერო და კულტურული დაწესებულება 1958 წელს ილია აბულაძის ინიციატივით დაარსდა და აქ დაცულია უძველესი ქართული და უცხოური ხელნაწერი წიგნები, ისტორიული დოკუმენტები, ცნობილი ქართველი მოღვაწეების ნაშრომები, ავტოგრაფები, პირადი არქივები, პირველი ქართული ნაბეჭდი წიგნების სრული კოლექცია და ასე შემდეგ. ღონისძიებაზე სხვადასხვა საგამოფენო და საპრეზენტაციო საშუალებებით 2007-2014 წლების საქმიანობის ანგარიში იქნა წარმოდგენილი. და დღეს დაარსების დღეს გადავწყვიტეთ, რომ ერთგვარი ანგარიში ჩაგვეპარებინა ჩვენი საზოგადოებისთვის, ვინაიდან ჩვენი დაწესებულების განვითარებაში ჩვენი საზოგადოება აქტიურად მონაწილეობს და მათთვის ალბათ საინტერესო იქნებოდა შეჯამებული სახით სხვადასხვა მიმართულებებით გაკეთებული შესრულებული პროექტების წარმოჩენა. ეს არის სრულიად უნიკალური დაწესებულება და ის საგანძური მერწმუნეთ, რაც აქ ინახება, ამას ნამდვილად ფასი არ აქვს. ამიტომ ამას ჭირდება ძალიან კარგად მოვლა, განვითარებაც. ისი პროექტებით ჩვენ ბოლო წლებში დავიწყეთ და როგორც მე ვიცი და როგორც ანგარიშიდანაც ჩანს ძალიან კარგად მიმდინარეობს და ეს მინდა პირადად მიულოცო ამ დაწესებულების ხელმძღვანელობის თანამშრომლებს.